გამარჯობა, პირდაპირ ეთერშია გადაცემა სტუდია 8. Მე თამთარო გავავარ და დღევანდელ გადაცემას გაუწყობი 2 საათის განმავლობაში. დღეს ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილი სტუმრები გახლავთ საქართველოს პატრიოტთა ალიანსის თავმჯდომარე ბატონი დავით არხადმოურავი და საქართველოს პატრიოტთა ალიანსის გენერალური მდივანი ქალბატონი ირმა ინაშვილი. მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში მოგზადებისათვის. Baton David, politicul procesebze საქართველოში, შიდა politicul procesebze, მინდა რომ დავიწყოთ საუბარი და პირველი კითხვით უნდა პირველი კითხვა უნდა დაგისვათ გუშინდელ საპარლამენტოს ხდომაზე, როდესაც საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი წლიურ ანგარიშზე უყვებოდა საქართველოს პარლამენტის წევრებს. თქვენ რას უყურეთ გუშინ საქართველოს პარლამენტში და რა გავიგეთ როგორც საქართველოს ხელისუფლების საპარლამენტო უმრავლესობის, ისე იმ პოლიტიკური ჯგუფების მხრიდან, რომლებმაც თავიდან გადაწყვიტეს, რომ გაყალბებულ პარლამენტში არ შევიდოდნენ, მაგრამ დღეს დაკავებული აქვთ ყველა სავარძელი. Არ ვიცი, შეკითხვა რა, რა ვნახე მე? რას უყურეთ გუშინ საქართველოს პარლამენტში? Ну, раз уყურეთ, პრემიერ-მინისტრი მივიდა პარლამენტში და იყო ყვირილი, ჩხუბი, აყალ-მაყალი, აი ამას უყურეთ ჩვენ, სხვა არაფერს. Საქართველოს პარლამენტის ფუნქცია შეესაბამება გუშინდელი დღე? რაც უნდა ქონდეს საპარლამენტო რესპუბლიკაში პარლამენტის ფუნქციას? Საქართველოს პარლამენტი არ წარმოადგენს არც ქართულ ხალხს დღეს და არ წარმოადგენს ქართულ საზოგადოებას. Საქართველოს პარლამენტი დღეს არც ხალხის ინტერესებს იცავს და არც ქვეყნის ინტერესებს იცავს. Ამიტომ ჩვენ არ შეიძლება ველოდოთ საქართველოს პარლამენტში ისეთ შეხვედრას, სადაც საუბარი იქნება ამ ქვეყნის ინტერესებზე, ამ ქვეყნის პრობლემებზე და იმაზე ხალხს რა აწუხებს. Ამის მოლოდინი არ უნდა ქონდეს ჩვენ. ეს არის პარლამენტი, რომელიც გაყალბებული არჩევნების გზით შეიქმნა და ეს არის პარლამენტი, რომელშიც არიან პარტიები, რომლებსაც არ გადაულახავთ ბარიერი და არ შეიძლება იყვნენ პარლამენტში ისინი. გვახსოვს პრემიერ-მინისტრის ცნობილი ფრაზა შეთრევასთან დაკავშირებით. Ამიტომ რას უნდა ველოდეთ? Ის რაც ხდება, ვინ არის ამაში დამნაშავე? Თავი და თავი ვინ არის? ქართული ოცნება ამაში დამნაშავე, თავი და თავი ქართული ოცნება. Ეხლა არ შეიძლება პარლამენტში შეიყვანო ადამიანები ან პარტიები, რომლებსაც არაუღია 1%-იც კი. Მაგალითად, არაუღია 1% ერთკაციან პარტიებს, გინდა ეს ელისაშვილის პარტია იყოს, გინდა ეს გირჩის პარტია იყოს, გინდა ეს ვაშაძის პარტია იყოს, გინდა სხვა და სხვა, გინდა ბოკერიას და კიდე არ ვიცი ვინ არიან. Ეს არის პარტიები, რომლებსაც არ გადაულახავთ 1%-იანი ბარიერი. Და ისინი პარლამენტში არ უნდა ყოფილიყვნენ. Მაგრამ ისინი პარლამენტში აღმოჩნდნენ იმიტომ, რომ ქართულმა უცნებამ გადაწყვიტა, რომ ყველა პარტია, რომელიც ამბობს თავის თავზე, რომ მე ვარ პროდასავლური და პროამერიკული, ქართულმა უცნებამ გადაწყვიტა, რომ შეეთრია პარლამენტში. Აქ მთელი რიგი პრობლემებია. Პირველი პრობლემა ისაა, რომ ეს პარტიები არ არიან არც პროდასავლური, არც თვითონ როგორც აცხადებენ, არც პროამერიკულები არიან სინამდვილეში, არც პროევროპულები, არც პროდასავლურები არიან. ეს არის სააკაშვილის რეჟიმის განშტოებანი, რომლებსაც მხოლოდ ხელისუფლებისთვის ბრძოლა უნდათ. მეორეა, რომ მათ არ გადაულახავთ ბარიერი და მესამეა, რომ ჩვენი მოპარული პროცენტები გადაუნაწილეს ამ პარტიებს. Და ხუთი პარტია თუ ექვსი ჩვენი პროცენტები შეიყვანეს. Და ჩვენ ეს თავიდანვე ვიცოდით და მთელი არჩევნების პერიოდში ვახფხილებდით ქართულ ოცნებას, რომ ამას ნუ გააკეთებ. Ასეთ ღალატს საქართველოს წინაშე ნუ ჩაიდენ. ეს არის ის ორმო, რომელიც თვითონ ამოთხარა ქართულმა ოცნებამ. Მან შეათრია ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობა და ეხლა თვითონ ხელისუფლება ამბობს ქართული ოცნება. დააკვირდით რა არის საინტერესო, რომ ახლა თვითონ ქართული ოცნება იწყებს იმ წინადადებების გამოყენებას, რასაც ჩვენ 10 წელია ვიყენებდით. 10 წელია ვეუბნებოდით ქართულ ოცნებას, რომ არ შეიძლება ამათთან კოჰაბიტაცია. Ნუ ირწყავთ ამ ხალხს თქვენ რიგებში. Ნუ ყრით თქვენი რიგებიდან, ქართული ოცნების რიგებიდან იმ ხალხს, ვინც ებრძოდა რეჟიმს და მებრძოლი ხალხი იყო და ნუ შეკავთ მათ ნაცვლად ნაცმოძრაობის აქტივისტები. ესენი არიან დამნაშავეები. Ახლა გუშინ პრემიერ-მინისტრი და მანამდე უკვე кайხანია ეს ქართული ოცნების ლიდერები ჩვენ გვიხსნიან, რომ ესენი ყოფილან დამნაშავეები. რაც თუ დამნაშავეები იყვნენ, რატო არ დასაჯეთ? რეზოლუცია ვიბრძოლეთ 5 წელი, რომ ერთი რეზოლუცია ვერ მივაღებინეთ, რომ ესენი არიან დამნაშავეები.
Echla izahiaro damnașave biarian. Echla tweeton tavispiri dambobero. Șeuatrie parlament. Rato șeuatrie. Vinga valde bulebda. Rato șeuatrie. Eseni parlament. Arim. Arauhia. 10%. Rato șe. Me rato mompare. 10%. Mat rato mieties. Echla roșeuatrie. Echla are surul destrucția. Echla tweeton eseni ambobene. Gușin. Patonma premier-ministra Isaubra Kalbaton. Samadashvilze. Da, guitra ro, aio Kalbatoni. Samadashvili. Da, dio da oiko. Europa. Ho, da, dio, da, rogor, bazarșii, Europa, și dacă se setice, e undeva, e hoda, aio, e segi, am bobdaru, araprit, arșe, bijo, sakartuelom, aravitari, statusi, da, araperi, da, araperi. Da, ai, ce nu vermi, vihet statusi. A se veo, batoim, bakrat, zeda, zande, bodau, parlament, și da, isico, sau brobda, ro, armisetos, aravitari, statusi, moglet. Premier ministru, agvihsna, ce nu rom, Kalbatoni Samadashvili, Batoni Bakradze da kide sva batonebi da kalbatonebi Evroparlamentshi shromobden khelakapitsebulebi shromobden rom sakartvelos ar miego statusi ai am kandidatis Evrokavshirshi. Anu ese igi es khalkhi marto ibraleps rom aris evropeli am prodasavleli, mara sinamdvileshi imis satsinaamdegot mushaobden Ronk Sakartvelos miego e status. Es akamde ar vitsodit, chven es ra gushin gaviget, chven ar gaviget gushin. Ramdeni tselitsadia chven vitsit. Akhla kide gveubnebian, ro ai Kalbatoni Elena Khoshtaria ughebulobso Rusetidan pulso. Chven bevri tselitsadia vambobt. Bevri e chven. Bevri tselitsadia vatskhadebt ro. Sakartveloshi sheikna sruliad makhinji sa informațiu de da energa sa cartoloșii sruliat mahinji sa informațiu omis tehnologia. Halchi gamodis, agineps ruseț da lanzgavs ruseț, cesare nigabi, ratu agineben la lanzgaven ruseț, ru aravin ar da abralos mat raime, tam telkuekana sa atschadeben rusetis agentebat, tavistavski atschadeben pro-europelebat, pro-americelebat, da șemdeg da sa uleci da dian, და ლაპარაკობენ, რომ საქართველო არ მიიღო ევროკავშირში. Ეს არის ხალხი, რომელიც ლანძღავდა რუსეთს, ვითომ ებრძოდა რუსეთს, მთელი ქვეყანა გამოცხადებული ყავდა რუსეთის აგენტად და ამასობაში გაყიდა კოდორი, გაყიდა ახალგორი, მთელი რიგი მოღალატეობები ჩაედინა. Ჯერ ახალგორი, რომელზეც პრეტენზია საერთოდ აღარ ჰქონდა ოსებს, გამოაცხადა სამხრეთ ოსეთის ნაწილად. Ეხა გულისხმობ სააკაშვილის რეჟიმს. Მიიღო ახალი კანონი და დაადგინა ახალი საზღვრები ადმინისტრაციული სამხრეთ ოსეთთან უფრო დიდი, ვიდრე საბჭოთა დროს იყო. Შემდეგ კოდორი გამოაცხადა ზემო აფხაზეთად, მიიღო კანონები და დაადგინა ახალი საზღვრები ადმინისტრაციული აფხაზეთთან, რომელიც უფრო დიდი იყო, ვიდრე საბჭოთა დროს ჰქონდა აფხაზეთს. Შემდეგ თვითონ მოახდინა პროვოცირება 8 აგვისტოს ვითომ ომის პროვოცირება, სინამდვილეში გაყიდა კოდორი, გაყიდა ახალგორი და კოდორში და ახალგორში ერთი გასროლა არ ყოფილა, ისე დაატოვებინა საქართველოს სამხედროებს, პოლიციას, სპეცსამსახურებს, გამგეობებს, ყველა ადმინისტრაციულ სტრუქტურას დაატოვებინა ეს ტერიტორიები. Არსებობს ბრძანებები ამის შესახებ, რომლებიც გასაიდუმლოებულია და 4 წელი პარლამენტში ვიბრძოლეთ, რომ ეს ბრძანებები გასაჯაროვდეს და არ გაასაჯაროვა ვინ ქართულმა ოცნებამ. Არ გაასაჯაროვა ეს. Ამ ხალხმა გაყიდა დავით გარეჯი, რომელზეც ქართულმა ოცნებამ შემოიხია მაისური, რომ ვიბრუნებოდა სინამდვილეში ქართულმა ოცნებაც გააგრძელა დავით გარეჯის გაყიდვა და არავინ არაფერი არ დაგვიბრუნა. Და აი ესენი ერთმანეთში შერწყმულები არიან თქო. Ეს ხალხი მარტო იმას აკეთებს, რომ ყველას გარშემო აბრალებს რუსეთის აგენტობას და თვითონ ლანძღავს რუსეთს და ეს არის ნიღაბი. Სინამდვილეში კიდე ესენი აკეთებენ საქმეს, რომელიც საქართველოს საწინააღმდეგო საქმეა. Ეს ეხლაც გამოჩნდა ამ სტატუსთან დაკავშირებით. Და ამ დროს ესენი პარლამენტში ვინ შეიყვანა? Ქართულმა ოცნებამ დაუმსახურებლად. Ეხლა მიზნად გადარჩენა. Ეხლა ჩივის ქართული ოცნება, რომ აიო დესტრუქციას მიწყობენო, პარლამენტში სიტყვით გამოსვლის უფლებას არ მაძლევენო. Როგორ მოგცემენ, კაცო, შენ თვითონ გადაარჩინე. Შენ იძახტი, რომ ამათი გადარჩენაო ჩვენი დემოკრატიის ამოცანა არისო. Ეხლა არის აი ესეთი გაუგებარი ვითარება. Ეხლა იქამდე მივიდა საქმე, რომ ადრე ჩვენს ქვეყანაში
Didi sirtshvili iqo ro imadgi ai ro dainakhavdi ro ai ak dgas Saakashvili ikneba tu Bokeria tu Ugulava tu vigatsa iqo udidesi sirtshvili ro ik 12-chi damdgareqavi da amatma 10 tseli ai eseni kvtenes ai kvtenes 10 tseli ro eseni parlamentshi unda iqnen ro tan arseboba saqiro ro kohabitatsia saqiro ro pativisema imdeni gaaketes qvela doneze katso Eseni, jerki de oricelistin, odhiata scat, arceune, biscin, tavis uplebis, moedanze, odhiata scat, si dasus. Roca, čuen še ukrebet, odzdat hutmetiata scat. Da, amat da uceres, arvis, odzdati turagat procent, odzdat hutmeti procent. Hello, nurat da uceres, odzdat hutmeti procent. Da, imdeni ga, ketes, roaie, sirtskulis, gnoba, gadart, gardat, kada halči. Dres, kartuel hals, agartulian sirtskulatro, ikidgen, mi viden da ikdatgen, sadat. Dgase Saakashvilis regimis damnashave khalkhi es agar itvleba sirtskhvilis gansakutrebit akhalgaz gansakutrebit imitoro romelits tsamoizarda ukve da is agar akhsobs an aritsis ra khteboda ratkma unda ekha vins 6 tslis iqo 10 tslis tsin is gakhta 16 tslis vins 7 tslis iqo 8 tslis 9 tslis 10 tslis eseni gakhten 16 17 18 19 20 tslis am akhalgazdebma teli 10 tseli marto is nakhes ro Vizeți ჩვენ ვამბობთ რომ დამნაშავია, გამყიდველია, მოღალატია ესენი ყველა ზიან პარლამენტში, აქვს საპარლამენტო ხელფასები, კიდე რაღაცას ვიღაცას ეომებიან, ლანძღავენ მთელ ქვეყანას, რუსეთს აგენტებად აცხადებენ, არი ერთი ამ და ეს ახალგაზრდები ვეღარ ხვდებიან, ვინ არიან ესენი. Და ამიტომ აი შედეგი არის რა, შედეგი ის არის რომ გუშინ წინ დაახლოებით 30000 კაცი იქ 25000 კაცზე ნაკლები არ იყოს, დაახლოებით 30000 კაცი იყო. ახლა მთელი ცხოვრება მიტინგებს ვაწყობ ჩვენ ზუსტად ვიცით რაოდენობა, მაგის დათვლა არ გვეშლება. Არაა საჭირო გაბუქება 30000 კაცი ძალიან ბევრია ამათთვის, მაგრამ ეს თბილისელები იყვნენ, რომლებიც თავისით მოვიდნენ. ესენი სულ არ მოსულან მიშას გამო. ესენი მოვიდნენ პირველ რიგში, არც როიცოდეთ Evropis gamokiar moviden, kartul iot snebadzult, pirul iot snebadzult, pirul iot snebadzult, am kartul iot snebadzult, pola neri medi gau kartul. Da, hedavend avis momavals, ak propaganda tsari, gasagebes, tsalke sakit hiara, aris es europuli momavali, magram, eseni moviden, imitru, agarunda tes heli supleba, da, tavisit moviden, tbiliselebi, da, imis gamot schadebaro. Ехла ეს იქ არ ყოფილ არც ისა საჭირო სააკაშვილისაც აკეთებს მათი ტელევიზიები 160000 კაცი იყო 160000 კაცი რო დადგეს ფილარმონიიდან სულ გაავსებს თავისუფლების მოედანამდე ესე იგი არც ამის გაბუქებაა საჭირო ვიღაცები 100000 კაცი იყო 70000 არ იყო 30000 კაცი იყო ეს ძალიან ბევრია და განსაკუთრებით ძალიან ბევრია ამ ხალხისთვის მაგრამ კიდე მეტი გამოვა კიდე მეტი გამოვა, იმიტომ რომ ყველანაირი იმედ გაცრუება ქართულ ოცნებასთან დაკავშირებით. Აი ამიტომ. Მეორე იმიტომ რომ სწორე პროპაგანდა მიყავს სააკაშვილის ტელევიზიებს და ჯობნის. Საერთოდ რა უნდა დავინახო ჩვენ და რა უნდა ვაღიარო ჩვენ. ჩვენ რა უნდა ვაღიაროთ ეს ქართულ მოცნებამ უნდა აღიაროს რომ სააკაშვილის მომხრეებმა და მისმა გუნდმა აი ამ დამნაშავე ხალხმა დასავლეთში აჯობა ქართულ ოცნებას. Აჯობა გააკეთა იმდენი რომ Ucraina იღებს status, სხვა თემა ეგ statusiც, გესმით, აქ სულ ბევრი თემებია. Moldova იღებს status, ესენი ვერ იღებენ. Anu, amat, სრული არაკომპეტენტურობა აქვთ, სრული. Da ეს ხდება იმიტომ, რომ ლიდერებში ყავთ ხალხი, რომელიც უკვე ყველას ეზიზღება და კიდევ ვერ იღებენ ამას ვერაფერს. Ის კი არა, რომ ეს ლიდერები მოაცილონ და რაღაც შეცვალონ, ამას მაინც ვერ იღებენ. Აი ამიტომ არის პრობლემები. Თორე აქ ბევრი თანხმედრე საკითხები, აი ჩაინიშნე თუ გინდა ვისაუბროთ, რა არის ევროპული მომავალი, რას ეუბნებიან ხალხს და ვინ არის შემშლელი ამ ევროპულ მომავალში. Ეს ერთი თემაა, რა არის ეს კანდიდატის სტატუსი და რას იძლევა თუ არ იძლევა საერთოდ რაზეა საუბარი. Ჯერ აი დღევანდელ გუშინდელი ვითარება ეს არის. Გუშინ ჩვენ ამ ყველაფრის ასახვა დავინახეთ. Da, arts alaparakes, saertu parlamentchi premier-ministri, rato, ai rats dateses.
Vinci atriesi, graur mostare, se hei mormușerien ce avem. Am asat snubiere, bat on David Heschel supleba, coin rodisat, irak e garibașulis, termine vzei, sau predai, coin termine bitla paracoben, coin opozițiul politic, cu pihartam, holo ce pase bise să-ți lebluba, ca program, heli supleba, schomac, ce pase basta nertat, asuhism lebluba, gușin, am termine vta nertat, movismine tu arai, sunt mogalate, sakartolos parlamentic, iar unde aici, sau ți lebla, da aici, de bai, hirsa bisac metrom, da aici, ca stit, ca soriata, tot meci. Augustos a omis camuzie bisacme, rom dar ce ai să-i scrie bisacme, cartul i-o ține bisatuis. Ei, da, mi-a făcut un bralat, holot, ca și rebul si treba, dar ce ai să-i rați cu și îngajarea irakli haribașul. Orieta s-a luat le somi, este cu tidi halati, este cu teritoriul bisgachei doada, ce-n vizit, tela amomis istorie, amase documenturi, filmia, kirba inașul zgache tebuli, romelic, tu e în seter și eu. Da, cărgi ikne, ba tu gai meure, tim pilus ro khalkhma daina, khos rakhtebot. 2008 წლამდე ჯერ კიდევ მანამდე. Mihail Saakashvili's regimma shetsvala administratsiuli sazurebi. Man shekhna gamoatskhada samkhret Osetis administratsia da samkhret Osetis administratsias miumata is territoriebi, romelits sabchota drosats ki samkhret Osetis autonomias arasodes aghekutmoda. Zustad aseve man Abhazet, zemo Abhazet, adică Muatshada Kodori, da, Aramarto Kodori, care telidigi teritoriile, da, Abhazet, Sheukhna, Ahali, Sazurebi, administrațiul Sazurebi, da, Abhazet, Gahta, Upro, Meti teritoriile, Mihov, Vidre, Maskonda, Sabčota, Dros. Esiho, Pirveli, da, Sazurebi, Didi Galatis, da, Didi Tchuilis. Da, Echlaro, Čuen, Teli, Periodi, Gueub, Nebodero, Ajo, Esenio, Gadmodiano, Rusebi, da, Ahal, Maltul, Hlateb, Čuen, teritoriile, Ebzi, Aketebeno. I Maltul, Hlateb, Zustat, Im teritoriile, Ebzi, Aketebeno, Sadac, Mihail, Saakashvili, Gavlu, administrație, Uli, Sazvori, da, Es, Ganzrah, Gak, Eta, Saakashvili, Režima, da, Es, Ukoe, Mašiniho, Gahidua, Sakartolos, da, Mašiniho, Šetanhmeba. Es, Erti, Racmat, Gak, Eta, Smere, Daitske, Savancura, Orieta, Sruacel, Stviton, Čuen, Gueub, Nebodero, Omio დაიწყეს რუსებმა და თუ ვინმე გაბედავს იმის თქმასო რომ ომი ჩვენ დავიწყე თუ ის ორის მოღალატეაო. Ამას რო გვეუბნებოდნენ ჩვენ საქართველოს თვითონ ჩავიდნენ სტრასბურგში და ხელი მოაწერეს დოკუმენტს რომელშიც წერია პირდაპირ რომ ომი დაიწყო საქართველოს. გესმის და იქ ამ იქ ხელი მოაწერეს რომ ომი დაიწყეს არო არ კასეტური ბომბებიც გამოიყენა კასეტური ბომბებიც გამოიყენა ქართულმა მხარემ ამაზეც ხელი მოაწერეს და ჩვენ აქ აქ გვიჭერდნენ იმის გამო რომ ეგ სიმართლე ვინმე ეთქვა და იქ მოაწერეს ხელი ამას ყველაფერს გესმით რამხელა ღალატია აქ და რამხელა გამყიდველობაა მერე ომი რო გაჩერდა და სარკოზი ჩამობძანდა თვითონ პრეზიდენტი სარკოზი თავის წიგში წერს რომ რუსეთი ამბობდა რომ არ იყო რომ აღიარებ სოხუმს და ცხინვალს მეშვიდე პუნქტი ეწერა ხელშეკრულება შვიდ პუნქტიანი იყო რომ საერთაშორისო განხილვის გარეშე არ მოხდება არც სოხუმის არც ხინვალის სტატუსის განსაზღვრა ეს პუნქტი სარკოზი წერს რომ მიშა სააკაშვილმა ძალით ამოშალაო თავის ხელი ძალით ამოიღო და ეს იყო უდიდესი შეცდომა თვითონ სარკოზიც დანაშაულის ტოლფასი ამის მერე რუსეთმა აღიარა სოხუმი და ცხინვალი ანუ მე გეუნებით რომ ეს იყო გარიგება, გარიგება სააკაშვილის რეჟიმისა. Რომ ეს ყველაფერი ესე გაკეთებულიყო და ეს ყველა მიცის. Ამის მერე ეს მოღალატე ხალხის ხვებს ეძახის მოღალატეს გამყიდველებს ამათ არამარტო დავით გარეჯი ყველა ტერიტორიაზე თუ კი სადმე აზერბაიჯანის საზღვართან არსებობს რაიმე სამხედრო სტრატეგიული მაღლობი, ყველა მაღლობი გადასცეს აზერბაიჯანს და გაყიდეს დავით გარეჯი. Da, gamo viden, da, televizor, și zahtero, David Gareciu, es Matiao. Da, ceana cerebia, video, arsebob samaz. Aravin ar da isađe amis gamo, da, kartul odsneba, aravin ar da ușđe amis gamo. Atic elic adie, obralo, ce am hedau tras, rad kartul odsneba, heli su prebaje, roca ga ucil de ba kartul odsneba, mașinic heps la paraxo, eseni arian gamke duelebi, eseni arian damna șaveni, da, eseni unde da isađe, da, amit taudeba. Ეს ლაპარაკი 10 წლის განმავლობაში რამდენჯერმე მოვისმინეთ, მაგრამ როცა ჩვენ მოვამზადეთ რეზოლუცია, რომ თუ არიან დამნასაჯულები, დავსაჯოთ, ეს რეზოლუცია არავინ არ მიიღო. ეხლაც იგივეა, ეხლაც ჩვენ გავიგეთ, რომ ესენი არიან დამნაშავე, ვისაუბნებიან, ესე რომ დამნაშავეები არიან, ამას ჩვენ ვამბობთ, ჩვენ გვიხსნის ამას.
cartuli oțneba. Eseni rom gabke duelebi arian, ce înguixnis amas cartuli oțneba. Eseni rom de dai sajon, ce înguixnis, mere da sajos. Aravis damjeli arar, ies cu la peritamașe, ies damna șavebi, și a treia, parlament ce cartul mă oțneba. Da, usa hureblat, e clari, ai rațari. Sam tu chiar o realitate. Calvata noi mai decât romșii apăsăt cușinele măule ne bise cartolos parlament. Și da, talian cu ian câmim de cartel de boda, situa pasuhi gând scade bebi. E am de niște scandaluri, băieți, sădme. Opoziția politicului grupe bismu credan, un psa parlament omrămule sau bismu credan. Și am o cutai cartoli halchi de cartol halch se morge buli sacme bis căgete bisurile. Etc. Sacme imași arom. Mă roța, ahal gazdavi, ca studenti, da, danțe, bi jurnalisti, mă megonaro, politicosi, roța saubrop, sunt da vento. Da, mă megona, da, dar sunt de bulivi, ca vi roi rasa, camboben, imas picroben. Da, slebi gavi, da, mă titon, politica și varbolo, slebi zgama loba, și da, mă hedauro, mă picroben, mă ore sachete, ben, ședegi, mă samea, da, mă otche, ari daziane, bahșir, șemtova, și cred că nici da, halchis interese. Samit om, didi, molodini, nu gwekne, barom, rasat slaparak, obeda, rasat samboben, imas picroben, da, imisi ganhorciele, basur, tratknam, da, cred că nazeci o saubari, halchis sahelitaci o gușin saubari, magram, vin saubrob, da, maza, gesmit. Ai rartulia dres, ehla, am gada sahedi dan roca, aticeli, ce nu e brzo, di cakașvili, režims, mohta didi gardat, ehla, sadat, ce e ševitane, seriozul licului lieha, esho, koela micis. Imi șem de kide aticeli, oriata stormetic, lidan, brem de titkmis aticeli, ho, gasul de kide bzola și vart, de kide imisi, axnagan marte, baguice, srom, aiscina, rogor arbevda, rogor clauda, ratipis martoloba konda, rogor ceabara da gakida micebe, dres, teli e soci, celi ro. Și apaso da șehe do esari tunda ceni partii smagalice, dar zalian didi brzolis. Didi etapebis, tuli etapebis gavlis celebi. Da dres radzneli ahal taoba, sauhsna, citro, vis gverdit dgahar, ratom dgahar, gana am halhši șegidzlia ședaina ho, an europuli momavali razet svicirom visaubre, prevan del gadacemaši, an șeni kvehnis momavali, șeni kvehnis momavali, kartuli momavali, rogorunda daina ho, lasa bugadzeši magalitat. Ai rogorunda daina ho, digmela șulebit, beuriar ies buketi, vinț organizatorii ho imakcis. Ratkma unda, gesmit, Taube, biram denime taoba gaizar dauke. Vishel șiari, ce ni ganatlebi sistema. Ratom htebarom sa informațio politicas arat armoev da esheli supleba satana do donezetore. Dres isa halgaz doba carit gebo da i granat ilicidga. Imitorom ganatlebi sistema aris berdzeni șuilebi schelși. Mecni ereba sa e tot mukles da ganat gures. Batonic obahidze echlarom gznebared la parakops. Eronuli girebulebe bis dacvaze da eronuli cnobiere bis gahuivebaze. Ძალიან კარგად გვახსოვს პარლამენტში ჩემ პერიოდში იყო, როდესაც ამტკიცებდა, რომ ეროვნული ცნობიერება თურმე სახიფათო რამ არის და თურმე ეროვნული ცნობიერება ნაციონალისტურ სულისკვეთებას და ელემენტებს შეიცავსო და აი ესეთი ორპირა ხალხია ერთ მხარესაც და მეორე მხარესაც. Ესეთი ორგული ხალხია ერთ მხარესაც და მეორე მხარესაც. Da ამ ხალხს რაში უნდა ენდო, როგორ უნდა ენდო? Მე სიმართლე გითხრათ, ეხა სულაც არ მახარებს ქართული ოცნების ჩამოგდება აი ამათ მიერ. Amati ჩამოსაგდები არ უნდა იყოს და წასალეკი ქართული ოცნება, მაგრამ ეს მოცემულობა თვითონ ქართულმა ოცნებამ შექმნა. Თვითონ მან წაიყვანა ისეთი პოლიტიკა ამ ქვეყანაში. Აი ესეთი როგორ გითხრათ, მე ლაკუდურს უწოდებდი ხოლმე პარლამენტში ამას, რომ იყვნენ, ვიყოთ ერთად. Არა, თვითონ ქართული ოცნება გადაიქცა ქართულ ნაციონალურ ოცნებად. Კი, ამასობაში. Იმდენი ნაციონალი შეირწყა თავის თავში. Ამასობაში ეს მოხდა ზუსტად, რასაც ბატონი დავითი ამბობს და სირცხვილი, აი რაც ბოჭავდა, რაც აკავებდა ჩვენს თანამოქალაქეებს, რომ იქ არ მდგარიყვნენ, აი მათ გვერდით. Ეხლა ეს სირცხვილი მოიშალა როგორც ბარიერი, როგორც შემაკავებელი ზღვარი. Აღარ არის ეს სირცხვილი.
თაობებზე როცა ვლაპარაკობ, ამ თაობების ნაწილს ან საერთოდ არ ახსოვს რა იყო, ან დამახინჯებით იციან რა იყო, იმიტომ რომ უნივერსიტეტებში ილიაუნი იქნება თუ სხვა, ჯერ ერთი სახელმწიფო, მე ვფიქრობ, რეფორმირება, ფართო რეფორმირება უნდა მოეხდინა თავის დროზე ამ უმაღლესი სასწავლებლების, რომ ესე ჩვენი ახალგაზრდობის ბედი ხელში არ ჩაეგდო ამ ბუღაძეების და ბერძენი შვილებისთვის. მაგრამ რისი თქმა მინდა საბოლოო ჯამში, რომ ქართულმა ოცნებამ თავისი თავი თვითონ მიიყვანა ეხლა აქამდე და გუშინ რაც ჩვენ ნახეთ პარლამენტში, ეს იყო ხელისუფლებისთვის ბრძოლა ერთის მხრივ ამ სააკაშვილის რეჟიმის განშტოებების მხრიდან და მეორეს მხრივ ქართული ოცნების მხრიდან, ეს იყო ხელისუფლების ძალაუფლების შენარჩუნების მცდელობა. მე არ ამგონია რომ ქართული ოცნება ვერ ხვდებოდეს დღეს რართულ მდგომარეობაშია ჩვენი ქვეყანა. Radonis politicuri crizisia dres. Es crizisi svatashoris argaus cinatslebis crizisebs, rasats moeria kartuli otsneba da gadaagora. Igive gaqalbebuli archevnebi da shemdeg ro sheitana parlamentshi is partiebi da amat rogor unda endo. Ai nakhet kide ertkhl davakvidet ra. Khalkhi politikuri spektri, kho, vints amtkitsebda ro gaqalbda archevnebi chven arshevat parlamentshi. Ერჩენი დღეს ჰოპ და შევიდა ყველა. Anu რაწონა უნდა კონდეს პოლიტიკოსის სიტყვას? Რანდობა უნდა კონდეს? Შევიდა, მაგრამ ქართულ მოოცნებამ არაფრით არ განთავისუფლა ისინი. Არა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აი ყველაზე დიდი რამ რაზე ჩვენ დაფიქრებაც მოგვიწევს და რისი გადალახვაც, აი როგორი ფორმულა ქართულ ოცნებას და რა ოსტატურად იყენებს ამას. ჩვენ თუ არ ვიქნებით, აბა ვინ გინდათ? Ნაციონალური მოძრაობა, აი თელია 10 წლის გამავლობაში ამ დაშინებით, ამ უალტერნატივობით იგდებს ხელისუფლებას ხელში, თორემ დღეს რო ქართული ოცნება აღარ უნდა ჩვენი ხალხის ძალიან დიდ ნაწილს, ეს 20 ივნისის აქცია მაცა ჩვენა და მართალია მე ველოდებოდი უფრო ადეკვატურ განცხადებებს მაგათი მხრიდან, მაგრამ ესეც არ ყოფილა, პირიქით მტკიცება დაიწყეს რომ ჩვენი ხალხი იყო, ჩვენი მხარდამჭერები იყვნენ, იქო გასულიო. მეგობრებო, ეხლა ამ ქართული ოცნების ლიდერებს მინდა მიმართო, თუ თქვენი მხარდამჭერები და ამომრჩევლები იქ იდგნენ, კიდე უფრო დიდ უბედურებაში ყოფილიხართ თქვენ. ეს მოდაც ლოზუნგები. იმიტომ რომ იქ რა იყო მოთხოვნა, ხო, რა ჟღერდა იქ, რომ დეოლიგარქიზაცია, ანუ თქვენი მხარდამჭერები იდგნენ იქ, სადაც ბიძინა ივანიშვილის დეოლიგარქიას ითხოვდნენ და თქვენივე ხელისუფლების დემონტაჟს. Მაგრამ ეს ხო ამათი სტილია, თამთა გახსოვს ჩვენ როცა გქონდა მრავალათასიანი საპროტესტო აქციები. Სულ მუდმივად ამტკიცებდნენ, რომ არა იქ ჩვენი ხალხი იყო, ქართული ოცნების მხარდამჭერები. Სად უნდა მდგარიყვნენ ქართული ოცნების მხარდამჭერები? ეს ხო მკნარი ტყუილი იყო. სადაც ჩვენ ვითხოვდით არა ქართულ ოცნებას, არანაც მოძრაობას, კვირიკაშვილის გადადგომას, მათი პრემიერის, მათი მთავარი პროკურორის კბილაშვილის გადადგომას. აი აბსურდი, მთელი ეს აბსურდი დღესაც გრძელდება ქართული ოცნების მხრიდან. ევროპარლამენტმა უკრაინისა და მოლდოვისათვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას კი ბატონობთ? ეს არ არის გასაკვირი. აი დააკვირდით რა ხალხი სწორია მერმა მართალია ერთმა რასაც ამბობს. გაიზარდა ახალგაზრდა თაობა, რომელსაც ლექციებს უკითხავდნენ ხიდაშელები, ბერძენიშვილები, იქ ლადარიები და რა ვიცი, რამიშვილები და სხვები და სხვები. გაიზარდა თაობა და ეს ხალხი, ეს ლექტორები, მათივე ღვაწლი სხვათა შორის და ქართული ოცნების ჩუმი თანხმობით მინიმუმამდე დაყვანილი იქნა საქართველოს ისტორია, ქართული ლიტერატურა, სულისკვეთება მოკლეს ქართული. ეს ხალხი გვიხსნის ჩვენ, რომ გესმით, ყველა ქვეყანა ცდილობს, რომ თავისი ეროვნული გმირები წარმოაჩინოს საუკეთესო მხრიდან, რომ ახალგაზრდა თაობა მიიღოს მაგალითი, როგორ უნდა იცხოვროს. და ეს ხალხი გაუთავებლად ლანძღავს ყველას. ვახტანგ გორგასალი იქნება ეს, თუ დავით აღმაშენებელი იქნება, თუ გიორგი ბწყინვალე, თუ გიორგი სააკაძე, თუ ახლა გავიგეთ ერეკლე მეორე, ყველას ლანძღვა გინება მიდის. ჟიული შარტავამ თავის ცხოვრება დაასრულა როგორც გმირმა, მაგრამ ბერძენიშვილმა გამოლანძღა. ბერძენიშვილმა, რომელსაც ამ ცხოვრებაში არაფერი არ გაუკეთები, ახლოც კი იმის გავსი, რაც გააკეთა, თქვა ჟიული შარტავა. მაგრამ გამოლანძღა ჟიული შარტავა. მანამდე გამოლანძღა ერეკლე მეორე. Კიდევ ერთხელ მინდა საზოგადოების გასაგონად თქვა,
Ერეკლე მეორეს დროს საქართველოში ცხოვრობდა 785.000 კაცი. Მთელს საქართველოში, მაგალითად გურიაში ცხოვრობდა 25.000 კაცი. Მთელს საქართველოში ცხოვრობდა 785 კაცი და ესეც სადაოა. Pavle Engorokva თვლიდა რომ 685 არის და არა 785, მაგრამ ჩვენ ავიღოთ ციფრი 785. Akidan, holod nahevari, ormoz da sameti procenti, iho etnikurat kartveli. Ormoz da shvidi procenti, ano praktikulat nahevari, iho na sparselebi, turkebi, ara kartvelebi. Eserti meore, erekle meore zdros, kvekana da kopili, iho odz da ert nacivat. Odz da erti adamiani, zog smepes tituli konda da zog idebuli tavadi, iho, mara odz da erti adamiani, martav da kvekanas. 21 ნაწილად იყო დაყოფილი საქართველო და სინამდვილეში ვერც ერთი მათგანი ვერ მართავდა თავის ტერიტორიასაც კი. ერეკლე მეორეს დროს მარტო ბიუჯეტის 40%, ანუ იმ შემოსავლის ბეგარების, რასაც გლეხობა იხდიდა, 40% საქართველო უხდიდა ჩრდილოკავკასიის რესპუბლიკებს, რომ გატაცებული ტყვეები დაებრუნებინათ. Da, ქვეყანა პრაქტიკულად დაშლილი იყო და მისი მართვა იყო აბსოლუტურად შეუძლებელი. Აბსოლუტურად შეუძლებელი. Არ არსებობდა სამეფო ხელისუფლება. Და ერთადერთი გამოსავალი გადარჩენეს ეს რომ ერეკლეს ჰქონდა რომ რუსეთთან რამენაირი გარიგება დაედო, იმიტომ რომ ვერანაირად უკვე ქვეყანას ვეღარ იცავდა ის. Ამან იხსნა საქართველო. Ამან იხსნა საქართველო. Mere იყო laparaki ro rato gaupta samepo khelisupleba. Ar agar arsebobda es khelisupleba, agar arsebobda martva. Agar arsebobda sakhmtsipo evreoba faktobrivat. Da am protseshshi, rodesats sakartvelo mashin aghmoshta rusetis imperiashi. Mokhta territoriebis dabruneba, matchoris im territoriebis ras dges turketshia, is territoriebits ki dabrunda. Mevgulismob Kolartans, mevgulismob Lazets, Chanets. Ყველაფერი ეს დაბრუნდა. Ზუსტად მაშინ და თავარი რაცა როცა დაიშალა უკვე საბჭოთა კავშირი. Ეთნიკური ქართველი ერეკლეს დროს 420.000 იყო და როცა დაიშალა საბჭო კავშირი ეთნიკური ქართველი იყო 4.200.000. ათჯერ მეტი. Ამან გადაარჩინა საქართველო და გოგი ოთხმეზური ათ ცხონებული გარდაცვლილი ჩემი ახლო მეგობარი ამბობდა ძალიან გონივრულ რამეს. Ის ამბობდა რომ ჩვენ აღმოჩნდით რუსეთის იმპერიაში. Ვიყავით 420.000, გავხდით 4.200.000 და შევნარჩუნდით მთლიანად ქართველებად. თურქეთის იმპერიაში აღმოჩნდა დაახლოებით 250.000 კაცი, რომელიც დღესაც ცხოვრობს თურქეთში, ისინი სულ არიან დღეს 900.000, ანუ მხოლოდ ორჯერ გაიზარდნენ და პრაქტიკულად ქართული ენა არის ეს 900-ზე მეტად, მაგრამ ქართული ადათები მთლიანად დაკარგულია. Დაახლოებით 250.000 კაცი აღმოჩნდა სპარსეთში და დღეს არიან 400.000 სულ და იქაც, ნუ ქართული ენას ნახევარზე მეტ მარიცის და ქართული ტრადიციები პრაქტიკულად დაკარგულია. Ამგვარად და ეს თან გავიგოთ ჩვენ, რომ როგორ შეიძლება ეხა იმის ლაპარაკი, რომ ერეკლე მოღალატე იყო, ან დიდი შეცდომა დაუშვა. ესე იგი ამას ვამბობ, არ გესმის რა ხდებოდა, მაგრამ აქ სხვა რამეზეა საუბარი. Აქ სულ სხვა ამოცანაა. Აქ არის ამოცანა, რომ ავტორიტეტი არ დარჩეს საქართველოში. Ვახტანგ გორგასალი იქნება თუ დავით აღმაშენებელი, თუ სააკაძე, თუ ვინც გინდა, თუ ჟიული შარტავო. Ვაჟა ფშაველა სხვათა შორის ყველა უნდა გამოცხადდეს მოღალატედ და აი ამას რო ხედავდა ეს ახალგაზრდა თაობა ის მთელი ამ 10 წლის განმავლობაში რო იზრდებოდა ახალგაზრდა თაობა და ამათ ინსტიტუტებში ამას უსმენდნენ. აი ეს თაობა აღარავის პატივს არცემს და საკუთარი ისტორიაც არ იცის. Თქვენმა ტელევიზიამ რუსთაველის ზეგთან გააკეთა, მე რამდენად ყვები ამას, გამოკითხვა და 10 კაციდან 6-მა იცოდა, რომ ეს რუსთაველის ზეგლია, 4-მა კაც მარიცოდა ვისი ზეგლია. Იმ 6 კაციდან მხოლოდ 3-მა იცოდა, რომ ეს პოეტი იყო. 3 აძახტიზახტა, რომ ესო მეფეაო. Აი რაშია საქმე. Აი ეს მივიღეთ ჩვენ და ეს არის ის ნგრევა, რომელიც მიმდინარეობს საქართველოში და ამას არავინ ყურადღებას არ აქცევს. Იმიტომ რომ ყველას უნდა და ვერ დაძრახავ კაცს უნდა რომ ნორმალურად იცხოვროს, არ უნდა ადამიანს ხარო გაიღვიძოს და შიმშილობდეს და აი ამ შეჯიბრში და ამ სრბოლაში კარგი ცხოვრებისთვის ჩვენ საკუთარ თავს კარგავთ, კაცო, ჩვენს მეუბას კარგავთ. Შენ კარგა ვინ ხარ შენ? Აი ამას ეს აღარიცი და რადგინდა ეს კაი ცხოვრება თუ არიცი შენ ვინ ხარ?
ეხლა წაიროდესაც საუბარია ევროპულ მომავალზე. Ძალიან ბევრი შემთხვევა მქონდა, როცა სოციალურ ქსელში მეკითხებოდნენ. Რომ აი ეს ევროპული მომავალი, რაზეც გველაპარაკებიან, ნიშნავს, რომ მართლა რო ჩვენ პენსიები გვექნება, უფასო განათლება იქნება, აი ეხლავეო, ეხლავე. Ანუ გესმით როგორი პროპაგანდა მიდის და როგორი მანქანაა ჩართული საინფორმაციო მანქანა, რომ იქ ახალგაზრდებს უნივერსიტეტებში ეუბნებიან, რომ კანდიდატის სტატუსს მოგვანიჭებენ თუ არა, მაშინვე უფასო ხდება განათლება შენთვის ევროპაში. ეს სრული სიცრუე. Ანუ მატერიალურ სიკეთეებზე ხდება აქცენტირება და ტყუილია პლუს ეს. ევროპული მომავალი ყველას სურს მატერიალური სიკეთისთვის. Არავინ არ ძრახავს ადამიანებს, რომ მათ უნდა მატერიალური სიკეთე. Უბრალოდ ჩვენ და არავინ არ ეწინააღმდეგება, კაცო, გინდა ევროპული მომავალი ღმერთმა დაგლოცოს. Ვინ გიშლის? Აქ რაშია საქმე, იცი რომ უზარმაზარი სიცრუის კალაპოტია. Გამოდის სააკაშვილის ხალხი, თუნდაც იგივე სამადაშვილი ქალბატონი, ან ბატონი ბაქრაძე. Და იშველს ხელს ჩვენკენ და იძახის: ამათ, ამათ არ უნდათ ევროპული მომავალი და მე მინდა ევროპული მომავალი. Როდის გამოვედი და გითხარი, შეგიშალე ხელი ამ ევროპულ მომავალში, ან გითხარი არ მინდა, ან რამე წინააღმდეგობა გაგიწია. Ეს ხო ნიღაბია. Mere, მიდის ეს ბაქრაძე, სამადაშვილი და სხვები ევროპარლამენტში და ეუბნებიან, ნუ მისცემ საქართველოს ევროკავშირში კანდიდატის სტატუსს. Იმათ არ უნდათ, ისინი მარტო ხელისუფლებისთვის იბრძვიან და რომ რაიმე არ დაბრალდეს მათ, სხვებს აბრალებენ ყველას რაღაცას. Ჩვენ არავის არ უშლით ხელს არაფერში. Ჩვენ უბრალოდ ყველაფერზე საღად საუბრობთ, ვამბობთ სიმართლეს. Ევროპას და ევროკავშირს ვისაც როგორ შეუძლია, ის აი საბერძნეთი იყენებს ევროკავშირს მხოლოდ ერთი მიზნით. Რომ რაც შეიძლება დიდი თანხები გერმანიას, საფრანგეთს, ევროკავშირის ბიუჯეტიდან, ეს ხო ფაქტურად ცნობილია, ეს იწერება პრესაშიც, ამაზე ლაპარაკობენ თვითონ გერმანელები, რომ საბერძნეთი არის ქვეყანა, რომელიც ცდილობს, რაც შეიძლება დიდი ფული გამოსტყუოს ევროკავშირს, ეს ფული გამოიყენოს თავისი აღშენებლობისთვის და მერე არ დააბრუნოს. Და ეს არ ხდება პირველად, არ ხდება პირველად. Ამას საბერძნეთი აკეთებდა ჯერ კიდევ პირველი მსოფლიო ომის ომამდე და მაგ პერიოდში, პირველი მსოფლიო ომის პერიოდში, პირველი მსოფლიო ომამდეც კი საბერძნეთი ცდილობდა ევროპაში, არიყო ევროკავშირი, მაგრამ ევროპული ქვეყნებისგან მიეღო დიდი სესხები. Ამ სესხებით აშენდა მაგალითად ცნობილი რკინიგზა, საბერძნეთის მთიანი რკინიგზა, რომლებიც მერე საბერძნეთმა დეფოლტი გამოაცხადა, ანუ უუნარო ვარ გადახდისო და აღარ გადაიხადა. Ზუსტად ასევე საბერძნეთმა 80 მილიარდი, 40 მილიარდი, 60 მილიარდი საბერძნეთთვის უზარმაზარი თანხები ევროში მიიღო ბიუჯეტიდან და თავისი ინფრასტრუქტურა განავითარა. Არავინ არ ძრახავს საბერძნეთს ღმერთმა დალოცოს, მათ ეს შეძლეს, გამოიყენეს ეს თანხები და ძირითადად ევროკავშირს უყურებენ როგორც ფულის წყაროს საკუთარი განვითარებისთვის და ახერხებენ ამას. ყველამ ეს ვერ მოახერხა, საბერძნეთმა მოახერხა. პორტუგალიამ ვერ მოახერხა, საბერძნეთმა მოახერხა. მაგრამ ამასთან ზდევს, რა თქმა უნდა, პრობლემები, რომელიც ჩვენ მარტო ევროპული გონი არ არის, ევროპაში მძლავრობს და ამერიკაში ფსევდოლიბერალური ძალები. Და როდესაც შენ რაღაც თანხებს იღებ, ეს ფსევდოლიბერალური ძალები გახვევენ შენ თავის იდეოლოგიას თავზე. Მაგრამ აქ სხვა მომენტია. ჩვენ ვერაფერი ვერ მივიღეთ, მაგრამ ამ ფსევდოლიბერალიზმით გადაიჭედა ჩვენი ქვეყანა. ფსევდოლიბერალიზმი რას გულისხმობს? ბრძოლას ეკლესიასთან, ბრძოლას შენ ტრადიციებთან, ბრძოლას LGBT-ს პროპაგანდას. Მაგრამ გვაქვს მაგალითი უნგრეთი, რომელიც ევროკავშირიდან და პოლონეთი თანხებსაც იღებენ და ამავდროულად არ უშვებენ ამ ფსევდოლიბერალურ იდეოლოგიას, მაქსიმალურ წინააღმდეგობას უწევენ მას და ესე იგი ახერხებენ. Აქ მეორე კითხვაა, ჩვენ რამეს მოვახერხებთ? აი ჩვენ ვართ ის ხალხი, რომ გვაქვს თუნდაც ის უნარი, რომ ევროკავშირიდან თანხები მივიღოთ და არ მოვიპაროთ მერე და მოვახმაროთ ხალხს. აი უბრალო შეკითხვა. აი ამას მოახერხებ ჩვენ. ეს ძალიან რთული საკითხია, რომ ამ ევროპამ ფული რომ მისცეს საქართველოს, ეს ფული მოხმარდება ქართველ კაცს? Tu ისე ვიღაცების ჯიბეებში წავა. Თორე ბულგარეთიც იღებს ევროკავშირიდან თანხებს, მაგრამ ვერ ვითარდება. ყველა მიცის, რომ კორუფციის და მოპარვის დონე იმდენად მაღალია, რომ ქვეყანა წინ ვერ მიდის. Ასე რომ ეს ერთი თემაა, რომ ევროპული მომავალი სინამდვილეში მხოლოდ ფულს
materialul, cătul de obas, ucaușii de bară, vii meure, arzrahau, tamas, rogam de drde, se scuecane, arzarabi, arapir, saru, tau, saru, ahue, cuend, armă, ucodep, Europa, kibatono, Europa, suakit, hueb, suaut, vambob, troiesc, Europa, lui mama, vale, pulis, germunari, unda, condes, roi, kidan, tanhebi, da, sabuto, da, mii, hoda, guactuara, esunari, cuend, rogor, sabers, detva, otmoci miliardi, kidan, mii, hoda, meu picro, bro, cuend, heli, suplebeps, esunari, are, akver, mii, heben, da, meore. Rasat mi-vigept, i-sat sawa, i-smohmar de bakartul kac, tu i-sat sawa, vigat sa evis džibeș. Acam de hoela peri, mi-dis sus huis džibeș, kartul kac, i-shoreba, uares teba dritidre. Asero, mesec hoela, gves modes. Es meor, eha mesame, tuitone status sebi. Es hoki de septo citruis tamaši. Ševah se nepki de v morik džer, ce mes makurebels, morik džer. Eurokaușiri, arari odzdati, celes organizații, ara. Ეს ორგანიზაცია სხვა სახელით მართალია შეიქმნა 1948 წელს. ეს იყო მაშინ ეკონომიკური კავშირი. შემდეგ 1951 წელს გადაერქვა, დაერქვა ფოლადის და ნახშირის კავშირი. მერე 56-61 სხვადასხვა წლებში ეს ორგანიზაცია ეკონომიკური თანამეგობრობა სულ რაღაც სხვადასხვა სახელებს იღებდა. ბოლო-ბოლო ჩამოყალიბდა 90 აღარ მახსოვს 91-ში მე მგონი 90-იან წლებში ჩამოვდო 16-ში უკვე აღარ მახსოვს ევროკავშირი ჩამოყალიბდა. იმ ფორმით, რა ფორმითაც დღეს ვიცნობთ მას, ხო? ეს არის სამართალ მემკვიდრე ყველა იმ წინა ორგანიზაციების, ეს ახალი სტრუქტურა კი არ არის. იმათი სამართალ მემკვიდრეა, იქ შენგენის ხელშეკრულება დაიდო უბიზო მიმოსვლაზე და ბევრი რაღაც გაკეთდა. Ai am procesi sul იღწოდა 1948 წლიდან თურქეთი არის ამ ორგანიზაციის ასოცირებული წევრი. Tu candidati მაპატიეთ. Mașina are cu ასოცირებული წევრი, mașina cu candidat. Არ უნდოდა თურქეთის შეშვება, საფრანგეთი იყო კატეგორიული წინააღმდეგი, დღემდე წინააღმდეგი, არც მალავს ტელევიზიით ამბობს, რომ წინააღმდეგი ვარ და მაშინ თურქეთისთვის გამოიგონეს კანდიდატის სტატუსი. Იქიდან მოყოლებული დღემდე კანდიდატია. ასოცირებული წევრობა მაშინ არ იყო. Mere, ჩვენ მივიღეთ ასოცირებული წევრობა და იყო საუბარი რომ ასოცირებული წევრობა ეს უფრო მეტი რამაა ვიდრე კანდიდატობა ეს ფაქტურა წევრი ქვია უკვე არასრულფასოვანი მაგრამ ასოცირებული წევრი ხარ ევროპულ პერსპექტივასაც მაშინ იღებ რა თქმა უნდა ეს უბრალოდ ევროპული პერსპექტივა კი არის ეს პერსპექტივაზე მეტიცაა კანდიდატობაზე მეტიცაა შემდეგი ნაბიჯი უკვე ევროკავშირის ხარ ასოცირებული წევრი ხდები სრულფასოვანი წევრი სრულუფლებიანი და იყო მთელი ამბავი და ხალხს უხაროდა ჩვენ არ ვამბობთ რომ ჩვენ ეს არ გვიხაროდა ველოდით ყველა რომ იქნება მუშაობის უფლება მინიმუმ 200-300000 კაც უნდა და წასვლა სამუშაოდ დასრულდა რითი 90-დღიანი უვიზო რეჟიმი აი ამით მორჩა კარგი ეხლა გაირკვა აი ამას რატო გიყვებით რომ როგორც უნდა ისი ატრიალებენ ყველაფერს ეხლა უცებ აღმოჩნდა რომ ასოცირებული წევრობა ადრე უფრო მეტი იყო ვიდრე კანდიდატობა და ეხა გაერკვა რომ კანდიდატობა უფრო მეტი ყოფილა ვიდრე ასოცირებული წევრობა. Რატო? იმიტომ რომ რაღაცა უნდა მისცენ უკრაინას, რომელიც ომში თვითონ ჩაითრიეს. დაშლამდე მიიყვანეს, ნუ გამყიდველ ზელენსკის ეხო არაფერს არ ვლაპარაკობ ეხა, რომელმაც თლიად გაწირა ეს ქვეყანა და ამასობაში 1.850 მილიონი იშოვა ევრო. Და ეს ქვეყანა ხო სულ გაყიდა, მაგრამ მაგაზი არა ეხა საუბარი. ამასობაში აი ამ ვითარებაში შეატრიალდა ეხლა, რო იტყვიან ფირფიტა და ეხლა რა ხდება. აქამდე ჩვენ გვეუბნებოდნენ, რომ დსთ-ში არ შეიძლება ყოფნაო რუსეთთან ერთად, თორე ევროკავშირში ვერ შეხვალო. მოლდოვა არის დსთ-ს სრულფასოვანი წევრი. Და უკრაინაც კი დსთ-დან გასული არ არის. უმეტეს სტრუქტურებში აღარ მონაწილეობს, მაგრამ მაგალითად მონაწილეობს დსთ-ს დამოუკიდებელი დსთ-ს შევახსენებ, ეს არის დამოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამეგობრობა. Აქ შედის რუსეთი, ბელორუსია, ბელორუსი, ყაზახეთი, ყირგიზეთი, ტაჯიკეთი, სომხეთი, აზერბაიჯანი, ნუ არ ვიცი ვინ გამომრჩა, ყველა ეს ქვეყანა შედის დსთ-ში და უკრაინა შედის დსთ-ში და მოლდოვა ცხადია, ესენ შედიან დსთ-ში. მოლდოვა სრულფასოვნად მონაწილეობს, უკრაინა ეხა მონაწილეობს დსთ-ს თავისუფალი ვაჭრობის ზონაში. Da, nu, სხვა სტრუქტურებში ესე ვთქვათ, ან უვიზო რეჟიმი აქვს დღესაც უკრაინას რუსეთთან და ამბობს, რომ აი 1 ივლისიდან გავაუქმებ უვიზო რეჟიმს და გაირკვა, რომ უკრაინაც იღებს კანდიდატის სტატუსს და მოლდოვაც, ანუ დსთ არ ყოფილა წინააღმდეგობა და ეს ყოფილა ტყუილი. Მეორე პუნქტი იყო, რომ
Neutralitatea ușilisă Eurocavșirs Hels. Constituția și uțărea Moldova sunt aris, sam hedro neutralitatea scuecană. Dar ce s-a bamisat? Romisari, sam hedro neutralitatea scuecană. Aranaira, des Helșeșla, Mistus, Aragmočta, Isic, Hebulovs, candidat status. Tavad Ucraina, Tski, Romelic. Ერთი დღე ამბობს რომ ნეიტრალური ვარ და მეორე დღე ამბობს რომ არა მინდა ნეიტრალიტეტი მეორე დღე ამბობს ნატო მინდა მესამე დღეს ისევ ნეიტრალიტეტი მინდა არც იმისთვის არ აღმოჩნდა პრობლემა რომ ეს კანდიდატის სტატუსი მიიღოს მესამე ჩვენ გვეუბნება რომ არ უნდა იყოს სო კონფლიქტური ზონები აი სოხუმი ცხინვალი კონფლიქტი უკრაინაში საერთოდ ომი მიდის მოლდოვას დესტრისპირეთი აქვს მაგრამ ისინი მაინც იღებენ კანდიდატს ანუ ესე იგი ყველაფერი ეს ტყუილია ჩვენ ვერ ვიღებთ კანდიდატს მაგრამ ხელისუფლება გვილოცავს ევროპულ პერსპექტივას. გესმით, ასოცირებული ხარ ევროსაბჭოს სრულფასოვანი წევრი, ხარ ევროკავშირის ასოცირებული წევრი, ხარ ინტეგრირებული 80% ევროსტრუქტურებში. ეს უკვე მეტია პერსპექტივაზეც და კანდიდატობაზეც და შენ გეუბნებიან რომ კანდიდატობა კი არა, პერსპექტივა გაქვს და ქართულიცნება გამოდი გილოცავთ ევროპულ პერსპექტივას. Ეს ხა შეურაცხყოფა არ არის და დაცინვა ჩვენი აბა რა არის. თან შეჯიბრი, შეჯიბრი აქვთ გაჩაღებული, აი თუ დააკვირდებით სხვადასხვა თემებთან მიმართებაში თითქოს ერთმანეთისთვის ამ თემების წართმევა უნდა. აი გუშინ აცხადებდა მაგალითად ერთ-ერთი ლიდერი ქართული ოცნების იმ სხდომაზე გვიაღამით, რომ აიო ნაციონალური მოძრაობაო ჩვენო გვართმევსო ამ თემასო. Da, nu წაგართმევთ მერე და იზრუნეთ ამ ქვეყნისთვის და თქვენს გერბინათ იმ ბრიუსელის დერეფნებში. Ვინმე დაუშალა? Ქართულ ოცნებას ფული არ აქვს, ელჩები არ აყავს, სამინისტრო და მინისტრი და მოადგილეები არ აყავს, რომ გნებავთ ლობისტების გზით ემუშავა, გნებავთ ინდივიდუალურ რეჟიმში ჩინოვნიკებს ემუშავათ ბრიუსელში და ერბინათ და ეშრომათ და ეღვაწათ იმისათვის, რომ თუნდაც ეს ჩამორჩენა არ გქონოდა უკრაინასა და მოლდოვასთან შედარებით და ჩვენთვისაც ეს კანდიდატის სტატუსი მიენიჭებინათ ეხლა, როგორც უკრაინას და მოლდოვას ანიჭებენ. Მაგრამ არა, გესმით? Კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო ცოტა დრო რჩებავ, ხედავ. Კიდევ ერთი კითხვა მინდა მოვასწრო. Აბა რა კითხვა? აი ცალკეული ევროპარლამენტარები, როდესაც აცხადებენ, რომ მიხეილ სააკაშვილის და ნიკა გვარამიას განთავისუფლება ევროპულ გზაზე გადის, აი აქ როგორ ხედავ სიტუაციას, მზადდება თუ არა მიხეილ სააკაშვილის სამკურნალოდ გადაყვანა ნიკა გვარამიას განთავისუფლება და ისედაც გადაყვანილია სამკურნალოდ არის საზღვარგარეთ. Ხო, მაგრამ მიხეილ სააკაშვილი ისედაც ზანდება საჯარო საავადმყოფოში. Ეს პრეცედენტი საქართველოს ისტორიამ არ იცის. Ჩვენ ციხეებში არის ხალხი, რომელიც ზოგი ინვალიდია და საჭიროებს კურნალობა, ზოგს აქვს ისეთი დაავადებები. Ნუ კიბო აქვს მარტივად რო ვთქვა, ან სხვა მძიმე დაავადებები და ეს დიდი ხანია უნდა გაანთავისუფლონ ეს პატიმრები ციხიდან, მაგრამ არც ანთავისუფლებენ და არც გადაყავთ საჯარო საავადმყოფოში და მაინც და მაინც მიხეილ სააკაშვილი პირველად საქართველოს უახლეს ისტორიაში გადაყავთ ყველანაირი კანონის დარღვევით საჯარო საავადმყოფოში. Ასე რომ ის ისედაც თავისუფალი ციხეში არ არის. Და გაუშვებენ თუ არა საზოგადოებრივად ვერ გეტყვი, არაა გამორიცხული გააჩნია ვაჭრობა როგორ წავა ამ საკითხში. Ეხლა რა მინდა კიდევ ერთხელ ვთქვა, რომ კი ვთქვი რამდენჯერმე თქვენს ეთერში, მაგრამ მაინც რომ აი ხალხმა კიდე გაითავისოს ეს ამბავი. Მე რაც ხდება დღე, აი 2008 წელს ამერიკის ომის პარტიამ, რომლის ლიდერი, ერთ-ერთი გამორჩეული ლიდერი მაშინ იყო მაკეინი, სწორედ ამერიკის ომის პარტიამ ჩაითრია საქართველოს ომში 2008 წელს. ეს ომის პარტია მართავდა მიხეილ სააკაშვილს და მიხეილ სააკაშვილმა, მე დღეს უკვე მოუყევი, წარმოუდგენელი დანაშაულებები ჩაიდინა, საქართველოს ომში ჩაითრია და გაყიდა ახალგორი და კოდორი. და შემდეგ ამერიკელები იძახდნენ, რომ ჩვენ ხო გაფრთხილებდითო მიხეილ სააკაშვილს ეუბნებოდნენ, რომ არ უნდა დაგეწყო ომიო. Და გაყიდვა გაგრძელდა, მას მერაც ბატონი სარკოზი პრეზიდენტი ჩამოვიდა და სააკაშვილმა კიდე მეშვიდე პუნქტი ამოშალა იქ ტერიტორიების აღიარების თაობაზე. აბსოლუტურად ანალოგიური ვითარება უკრაინაში. უკრაინა ომში ჩაითრია ამერიკის ომის პარტიამ. ზელენსკის, რომელიც ჩემი აზრით მოღალატე პრეზიდენტია და დამნაშავია უკრაინის და უკრაინელი ხალხის წინაშე. ზელენსკის ორი კვირით ადრე რომ ეთქვა, რომ თანახმა ვარ ნეიტრალიტეტზე, ის ომი, რომელიც მინდის, არ იქნებოდა.
ეს ომი არ იქნებოდა. Ზელენსკი არის პირველი დამნაშავე იმაში, რომ აი ესეთი პროცესები წარიმართა და ამხელა ტრაგედია დატრიალდა უკრაინაში. Და დღეს, როდესაც მთელი დასაწყისი პერიოდი გვარწმუნებდნენ, რომ ლამისარი აგერ უკრაინა ხვალ მოსკოვს აიღებს და დღეს, როცა უკვე ყველამ დაინახა, რომ რა თქმა უნდა, ვერანაირ მოსკოვს უკრაინა ვერ აიღებს და უკრაინა მარცხდება, ორჯერ მეტი ტერიტორიები უკვე დაკარგა ვიდრე საქართველოა და ეს ტერიტორიები აღარასოდეს არ დაბრუნდება, დღეს დასავლეთი იძახის, ბაიდენი პრეზიდენტი გამოდის და იძახის. Მეო ზელენსკის ვეუბნებოდი, რომ ომი არაა საჭირო, ომი არ გვინდაო. ესმის რამხელა სიცრუეა და გამოდის ნატოს გენერალური მდივანი და ნახეთ რა შეუბნება უკრაინას. Ეხლა თქვენ თონდა გადაწყვიტოთ, რომელ ტერიტორიებს დაუთმობთ რუსეთს. Da, rasar da utmopto da, mereu, ჩვენო mereu, ai cer gata scuite tu la teritoriu, da utmop da rasar auda. Mereu, ჩვენ tu ente, da, da, ușe bida, da, ușe bida, da, ușe bida, sam și dobu mola paragheba, da, ușe bida, ușe bida. Iar tina e ri scenarii, oriata struvați el sehla, kide vambo, mim dinare ob ze sahemci poebis omi, da, aia mom și sakar tu alusi sarunda movides, rad smovida Ucraina, stori, ჩვენ საერთოდ გავკრებით. Tu ჩვენ გონივრულად არ მოვიქცევით. Tu ჩვენ ღმერთმა დაგვიფაროს ომში ჩავჭებით. Შევძვრებით, ჩვენ დავიღუპებით როგორც ქვეყანა და რომ ჩვენი ჩათრევა უკრაინას უნდა ომში და დასავლეთს, ეს ფაქტია, ეს თავისპირით თქვა არესტოვიჩმა, თვითონ ზელენსკიმ, რომ მეორე ფრონტი უნდა გაიხსნას და მესავე მოლდოვაში. Კიდე იქ ვინც არიან? Ათ არახამიაც ხო ლაპარაკობდა, კიდე მისი მოადგილეები, უშროების საბჭოს დივანმა უკრაინის, ყველ პოდოლაკმა და რა ვიცი, ვინ არ თქვა, ამას ყველა ეს ხალხი ლაპარაკობს. Და ამ ფონზე ეხლა იმის ლაპარაკია, თუნდაც პრეზიდენტმა თქვა, რომ არაო სადარიო მცდელობა მეორე ფრონტში ჩათრევის, არასწორი არის და დღესაც არის საშიშროება და ეს კიდე კაი, რომ ეს მაინც ქნა ქართულმა უცნობებმა, რომ აი ამას აგვარიდა. Და ამას დიდი სიფრთხილით უნდა მიუდგეთ. Თითქმის აღარ გვაქვს დრო, მაგრამ ქალბატონ ირმას მინდა ვკითხო, როდესაც დაგიშალათ ვინმე, რომ თქვენ წასულიყავით ევროკავშირში ან ევროპულ ქვეყნებში და გესაუბრეთ ევროპარლამენტში. აი ეს მაინტერესებს, რატომ ვერ უზრუნველყო ამდენ წლის განმავლობაში ქართულმა ოცნებამ იმსად ის, რომ ნაციონალური მოძრაობის დანაშაულებების მტკიცებულებები მისულიყო ევროპარლამენტარებთან ევროკავშირში და ევროპულ ქვეყნებთან? Იმიტომ, რომ ნაციონალურ მოძრაობაზე და სააკაშვილის რეჟიმის განშტოებების პარტიებს ზე აქვს აგებული ქართულ ოცნებას, ქონდა აგებული და აქვს აგებული მთელი თავისი პერსპექტივა, ხელისუფლების შენარჩუნების პერსპექტივა. ნაციონალური მოძრაობით შეინარჩუნა მან აქამდე ხელისუფლება ყოველთვის, როგორც თქვი, ძალიან აქტიურად იყენებდა ამ ფორმულას. Ჩვენ თუ არა აბა ვინ უნდა იყოს ესენი, ეს მწამებლები და მიწების გამყიდველები და დღესაც ეს რიტორიკაა გესმით და დღესაც ეს არ არის, ეს აძლევს ქართულ ოცნებას უფლებას, რომ თქვას, რომ კანონზე მაღლა ვდგევარ მე. კი და თვითონ რასაც მინდა ვაკეთებ. ჩვენ როცა იმ პარლამენტზე დავიწყეთ საუბარი ამ გადაცემაში და ქართული ოცნება აი დღეს ლაპარაკობს იმაზე, რომ ოპოზიცია არ არისო და გჭირდებათ თქვენ ოპოზიცია საერთოდ. Მე პარლამენტის ტრიბუნიდან მაქვს მათთვის ნათქვამი, რომ თქვენ არავინ არ გჭირდებათ. Აი პარლამენტში იყვნენ მარტო, დროებითი ბოიკოტი რო იყო ამ პარტიების და ძალიან კარგად გძნობთ თავსო და გადასარევად ვართ და ყველაფერი. Ანუ ოპოზიცია მათ არ ჭირდებათ, პოლიტიკური ეხა სხვა პროცესი მიდის. პროცესი მკვდარია და არის ეს რაც არის. ქართულ მოძრაობამ უნდა გაიაზროს სხვა პროცესი მიდის და ეს პროცესი შეიძლება დიდი სამოქალაქო დაპირისპირებით დასრულდეს და ეს უნდა გაიაზროს. Თქვენს მაყურებელს დიდი პატივისცემით ვემშვიდობები, დიდი მადლობა მოწერთ. მადლობა სტუმრობისათვის საქართველოს პატრიოტთა ალიანსის თავმჯდომარე დავით ახანმოურავი და საქართველოს პატრიოტთა ალიანსის გენერალური მდივანი ირმა ინაშვილი გახდნენ სტუდია რვის სტუმრები. ჩვენ რამდენიმე წუთში დავბრუნდებით სხვა სტუმრებთან ერთად პირდაპირ ეთერში. დაგვალოდით.